ლილ კიკო. Yo, yeah. პატიოსანოზავრებო, პატიოსანოზავრებო. What beats. ჯერ სულ რაღაც 16 წლის და უკვე ჯაშზე ფიქრობ, შენ შენ არ გამოჩენილ პატიოსნებასაც აქვე იქრობ და ფიქრობ, ვის ყავს პიპია რომ გაგაკატაოს, ასაკი არ განასხვაოს და პირდაპირ ზედვე მოგათავ. მას არ ექნება პრობლემა და მიჯერე შენს მორცხვობაზე, წაგიყვან სადმე შორს, არ იფიქრებს ბენზინზე გაზზე და მერე გაიხსენებ როგორ მიგარჭო მან შენ ტბაზე, თუმცა გვიანი იქნება რომ მოხვალ შედეგის აზრზე. გარჩება არჩევანი გასაკეთებელი ორ გზაზე, ორივე შემთხვევაში აღებული გაქვს ხელი მომავალზე. ან უნდა ჩაიკეტო თავში და არც იფიქრო სხვაზე, ან უნდა დადგე და მისცე ყოველ გამლოლს ტრასაზე. დამოკიდებული ხარ მასაზე, მათ ლაიქებზე, კომენტარებზე, შეარებზე და ყველაზე მდიდარს ეწებ გვერდზე. ვინმემ ფოტოაპარატი თუ იყიდა, ვისი მეგობარი ხარ Facebook-ზე დამატების დღიდან. დაბადების დღიდან მხოლოდ დაბადების დღეღა შეგრჩა, რადგან ნახევარმა ქალაქმა წელს უპრობლემოდ შეგცა. და მაინც გგონია რომ ბევრს გონი ხარ პატიოსანი და ნაზი, რადგან ბევრი ქცევს. ვაიმე არ მინახავს ჯერ გოგო ასეთი ლამაზი. ამ აზრით მოძრაობ საზოგადოებაში და თავს წარმოადგენ როგორც სწავლის მოყვარული ბავშვი. არა და რა მაგრად გტკივა ტრაკში მონახვედრი რომ გაქვს ასი, მე ასე ერთ ეს ეძებ რადგან აღარ გაქვს აღარანაირი პასი. მეუბნები რომ შეყვარებული მხოლოდ ერთი გყავდა, იმას ვინც გენდო და მთელი არსებით შეგიყვარა. შეგიფარა თავის გულში და სანათესაოც გაგაცნო და დაინახე მისი ძმაკაცი უცებ რომელმაც თურმე უწინ შეგიყარა. პატიოსანოზავრო პატიოსნება გაგექცა, ფოტოებში ძუძუების გამოჩენა ჰოპად გექცა. თან წერ სტატუსებს რომ სიყვარული აქ ითესდა მერე შენ ჩემისა პირველივე ნახვისას არ მიგეცა. ვახო იქ შენთვის ვიდეოებს აზიარებ და შენს ფოტოებს რაღაც ყლეობებში აპიარებ. იქნებ ვინმე ნახოს და ყავდეს მაგარი პიპიაო და იმასაც დავიკიდებ ვისაც ყავს ის რა ტიპიაო. ამბობ რომ შენთვის მთავარი სიყვარული არა და უმაყოფთო შენთან ყოფნის შანსი ნულია. რთულია ის რაც შენ ხდის გულტკილს და ხდის ბოლომდე მაყუთიანთან სექსი შენ შვებას გგვრის. მშობლებს კი უხარიათ ეს რა კარგი გოგო გყავსო, როგორ გვიჯერებს გარეთ არ გადის და ულის თავსო. ის კი არ იციან რომ უკვე ბავშვი გყავს და რომ გაიგონ გეშინია რა შარში გაყოფ თავს. წამს შენი სილამაზის და ფიქრობ ყველას ჯობი ხარ, არა და რეტრიკის გარეშე უბედური ზომბი ხარ. აიფონია შენი მეორე და თრევის ხერხი. ცოცარცაც ისე კარგად დაიჭერ როგორც აიფონი გიჭირავს ხელში. აბა და ეშვი ამ სიმღერის სიღრმეში და მერე ჩაიყავი ხელი მაგ მოტკეცილი შორტის ჯიბეში. ამოიღე პრეზერვატივი რომელიც სკოლაშიც კი თან დაგაქ პატიოსანოზავრო ამოისვი ხელი უკან მგონი რაღაც გაქ. რაღაც გაქ. რაღაც გაქ. რაღაც გაქ. მგონი რაღაც გაქ. რაღაც გაქ. რა ვიცი, ყველანაირად ვეცადე ჩვენი თაობა წარმომედგინა სამ წუთში. ასე თუ ისე გამომივიდა ალბათ და ორი აზრი არ არსებობს, რომ აი ძალიან ბევრმა იცნო საკუთარი თავი. ძალიან.